მეგობრებო, დღეს ვიღებ Brawl Stars-ის ვიდეოს ჩემ ძმასთან ერთად, გიორგისთან ერთად. მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დღეს გავხსნით ჩვენ ტიკს და Brawl Box და Mega Box. მოდით ჯერ ტიკი გავხსნათ. დატრიალდა ჩვენი ტიკი და ისე ვთქვი, მოდი ჯეირანი ვითამაშოთ, ვინც მოიგებს, ის გახსნის Mega Box-ს. კაი, ჯეირანი. ვაგებ ჯეირანი. 1-1 ჯეირანი. 1 2-1 ჯეირანი. წავაგე. ხო, კარგი, შენ გახსნი მეგაბოქს, მე კიდევ ბრაულ ბოქს. აბა, არაფერი არ მოდის. მეგობრებო, მართლა მომეგო მან. ესეც ჩვენი ტიკი, ერთი ხელი ხომ არ ვითამაშოთ ტიკითი? ვითამაშოთ? ეს მაპი თუ სოლო შოუ უნდა ეს მაპი ვითამაშოთ თუ სულები ჯობია? მოდით ერთი ეს ვცადოთ. მეგობრებო, თქვენ კიდევ დალაიქ. რა შოთიკო, რამდენ ლაიქზე უნდა ვიდეთ? ხუთი ლაიქი. როდესაც ხუთ ლაიქს ავალთ, შემდეგი ვიდეო გამოვა. გადავარდეს გიორგი. არა და თქვენ თუ დალაიქებთ ჩვენ ვიდეოს, ან მოგივათ ლეჯენდარი ბრაულერი, ან მითიკ ბრაულერი. არ გატყუებთ, ეს სიმართლეა. მართლა მეგობრებო. ო, აქვე კარლი არის და მაგრად მკლავს. არ არსებობს, არ არსებობს, შენ უნდა მოვკლე. აუ, ჯანდაბა. ფაურქუბი ამახია და იმედი ამ ფაურქუბს მალე გავხსნით. იქით არის ბული, რომელსაც ჩვენ ახლა ვესრით და იმედია დავაკალით. დავაკალით კი არა, დავაკელით. ბოდიში. ოპა, ტიკი ჩაუგდეთ. ესეც ასე ჩვენ ნიტას დათვი მოგვზევს და იმედი ამ დათვს მოვკლავთ. აჰა, მოვკალით ნიტას კიდევ დათვი ყავს დასასმელი და ო, რა მაგრად კლავდით არა და ნიტას და მოდით ნიტას ჩვენი თავი ჩავუგდოთ და ასე ვქნათ და ნიტას მაინც, ნიტა მაინც კვდება იმედია მოკლავს ჩემი ტიკი ნიტას და არა, კოლტი შეარასწორებ. შეარასწორებ. ხო, ოღონდ ეხლა არა. ხო, არ მომკლა რა. შენ ნუ მტარი ხარ. მტარი ხარ. მტარი ხარ. მტარი. ნიო, ჰო ჰო, მოვიგე. ასე მოვიგეთ მეგობრებო. ჩარტყი? აი ეს მეგობრებო. ესეც ასე მოვიგეთ ტიკითი ჩვენ პირველი ხელი და მოდით ეს არ გვინდა ტიკი გამოვაჩინოთ და მოდით შოთიკო. ხო. რა ბრავლერი ამოვარდება შენი აზრით? ზრით. ქრომატიკი ფენი. აა, კოლეტი ამოვა თუ ესა? ეგ. ესე იგი ამოვა ამბერი. მეგობრებო, ამბერი უკვე გამოსულია. მოდით ასე ვცადოთ, შევიდეთ და უბრალოდ ვითამაშოთ. იქნება და დააგდოს. ძალიან მაგარი ბრავლერია, თუ ამის ეკრანზე დავარდა, მაგარი საღადაო იქნება, ან თუნდაც მორტისი ამოვიდეს, ძალიან კარგი იქნება. და ან ბიბის თუ დავარდე და ან მორტისი ამას უნდა ვათამაშო აუცილებლად. იმიტომ რომ ჩემ საყვარელი ბრავლერი არის მხოლოდ ბიბი, მორტისი და მეტი არაფერი. ხო, კარგი, ბიბი, მორტისი, ბარლი და არა, ბარლი რა ჩემი საყვარელი ბრავლერია. ის რა ქვია, ბიბი, მორტისი, ნანი და კიდევ რა ბრავლერია? მე მეგობრებო, იგი ყავს ნანი. ნანი მე ნანი მყავს მე, მაგრამ აი ეს ჩემი აკაუნტი არის, ახლა გაჩვენებთ ჩემი აკაუნტი, მეს მაქვს არხი გაკეთებული და ვიდეოებს ვიღებ და მეც ვიღებ მეგობრებო. უკვე იღებ. ჩემ ვიდეოს არ ნახულობ? ეს ჩემი არის. მოკლედ ლეონი მყავს 10 პაუერზე, ნანი კიდევ მაგრად ამევასა, ტარა მყავს კიდევ და ჩემს თლამინ აკაუნტზე დავაგდე ტარა. ყველაზე ღადაობა ის იყო, რომ ეგ გამიტყდა ტარა რომ დავაგდე ჩემს მინი აკაუნტზე. ხო მყავდა უკვე და რაღაც ჯანდაბად მინდოდა. მოკლედ ჩვენ სადღაც აი აქ უნდა ვიყოთ. სად ვართ? სად ვართ? მე ამ კედელზე აი აგერ ვართ ჩვენ და აი ჩემი მინი აკაუნტი არის, აქვე ელ პრიმოს გაჯეტი მაქვს დაგდებული და მეგობრებო, და ეს ტარა დავაგდეთ. ეს. უნდა გავგეთ. და დინამაიკი დავაგდეთ, დღეს ვიდეო გადავიღეთ და დინამაიკი დავაგდეთ, თქვენ კიდევ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მოკლედ ჩვენი მეგაბოქსის დროა, მოდით ჯერ შანსებს გადავხედოთ, ამდენი ბევრი ვილაპარაკეთ და შანსები, მეგაბოქსის შანსები, მოდი ვნახოთ, ესე იგი მატე. ლეჯენდარის შანსები არის 900, ესე იგი აქ რაღაცა არის, მაგრამ გაჯეტების შანსი უფრო ბევრი აქვს, იმიტომ რომ ხუთი გაჯეტი აქვს დასაგდები და გახსენით, მიდი. რა აბა მე მატა შანსი? რამდენი კლიკი არის და 6 მეგობარი. აუ, ნეტა რა არის? ნეტა ბრავლერი იყოს რა რამე. აუ, მოდი ასე ვქნათ და ხმას ჩაუწიოთ და მისტერ პი! მისტერ პი ჩარტყი! მეგობრებო, მისტერ პი დავაგდეთ! დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. დალაიქეთ! იო, ბრო, მისტერ პი დავაგდეთ. ესეთი ჩვენი მისტერ პი. მაგარი არის. მაგრამ ეს უფრო მაგარი იქნებოდა, რომ მორტისი დავარბნოთ და გავშტერდებოდი. რადგან მე ადრე მყავდა მისტერ პი, სპრაუთი და მაქსი. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი. დალაიქეთ ვიდეო და ხო, ავიდეთ ამ ბერის ლაიქზე, რომ ამბერი დავარდეს. თქვენ უნდა დალაიქეთ ვიდეო და ამოგივარდებათ ამბერი. მოკლედ, შოთიკო, ვითამაშოთ ერთი ხელი მისტერ პით. კი. აბა, მოდი ვნახოთ შოლო შოუდაუნში რას იზამს. ოუ, რა გამიხარდა მისტერ პი რომ დავარდა. თან შემთხვევით დავაჭირე. თან შემთხვევით დავაჭირე მე და ოპა, საღოლ მისტერ პის კარგი არის. ოუ, რა მაგარია. აქ ესე იგი ერთი რაღაცა ვიცი, თუ კაცი გარბის, უკან თუ გარბის კაცი, მოკლედ ეს ზურგჩანთან ხომ ვარდება და ესე კაცი ხვდება მაინც. მოდი აქა ეს სუპერი ჩავუგდოთ ელ პრიმოს და იმედია ელ პრიმოს მოვკლავთ, ელ პრიმოს მოვკალით და ეს ისა მივიდა ჯექისთან. იმედია ჯექი მოვკდი რა. ბიჭო, მაგრა გაგიხარდა? კი. აა, მაგარი ვარ. ეს რა იყო? მაგარი ვარ, ხო? მე დაგიგდე, მე დაგიგდე. ამბერი ლაიქ ამბერი რო შემთხვევით მომკლა. ამბერი რო შემთხვევით მომკლა, შემთხვევით მომკლა. შემთხვევით მომკლა დინამაიკმა, უფს, ეს რა ხდება? გამოვედით, არა შევიდეთ თავიდანვე, არა უშავს. და მეგობრებო. და დღეს მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო, თქვენ კიდევ დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. მოკლედ, ესეც თუ იცით რა უნდა ქნათ მეგობრებო, აი ეს უნდა ქნა რიკოს ხელში უყურეთ, აი აქ ლაიქი არის, მიატყავით. ესე როგორ გამიხარდა? შენ გაგიხარდა? რა ეს რა იყო? აუ, ჯობდა მორტისი დავარბნო და ამას, ხო? მისტერ პიც მაგარი ბრავლერია, მაგრამ რა უნდა ქნათ მთავარი? დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის მეგობრებო. გემშვიდობებით.